ჟურნალისტი ნანა ფაჟავა ზუგდიდის პოლიციის მთავარ სამმართველოში დაკითხვაზე დაიბარეს. მაესტრო სამეგრელოს ბიუროს რეპორტიორ სავანტყოფო სეზოში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით მოწმის სახით ამ წუთებში კითხავენ. დღეს ზუგდიდის მრავალპროფილური საავადმყოფო სეზოში ფაჟავა დაზარალებული პაციენტის ნათესავთან ინტერვიუს იწერდა, როცა მასთან უცნობი პირები მივიდნენ და კამერით ჟურნალისტის გადაღება დაიწყეს. მოგვიანებით გაერკვა, რომ ისინი სამეგრელოს მედია ორგანიზაციის აქტივისტები იყვნენ, რომლებიც საკუთარ თავს ჟურნალისტებად მოიხსენიებენ. ნანა ფაჟავას რამდენიმე დღეა გაურკვეველი პიროვნებები რეპორტაჟების მომზადების დროს დასდევენ და მის სამსახურებრივ მუშაობას აფიქსირებენ. ფაჟავა მათ გადაღების შეწყვეტა რამდენჯერმე მოსთხოვა, რის შემდეგაც კამერას მიკროფონი ჩაარტყა. ფაქტის შემდეგ მედია ორგანიზაციამ ფაჟავას წინააღმდეგ სარჩელი პოლიციაში შეიტანა. ინციდენტთან დაკავშირებით საკუთარი პოზიცია გამოხატა ტელეკომპანია მაესტრომ, რომელმაც განაცხადა, რომ მომხდარი მათთვის მიუღებელია და არ შეესაბამება არხის სტანდარტებს. მაესტრომ მზადაა მედია ჯგუფს ტექნიკის დაზიანების შემთხვევაში ზარალიც აუნაზღაუროს. დამირეკა ზუგდიდის პოლიციის სამმართველოს გამომძიებელმა, რომელიც გამეცნო პაატა დარასელიათი და მითხრა, რომ დაბარებული ვარ პოლიციის სამმართველოში იმისათვის, რომ დამკითხონ მოწმის სტატუსით დღეს ზუგდიდის სამედიცინო ცენტრში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. მახას ბასილაიას სააგენტო სმოჯი დღეს აფინანსებს სამეგრელო ზემოსვანეთის გუბერნატორი გურამ მისაბიშვილი, რომელიც ასევე არის მახას ბასილაიას შვილის ნათლია და ფაქტობრივად არის გურამ მისაბიშვილის ოჯახის წევრი.